ფრანკფურტში ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის შესახებ მიუზიკლის პრემიერა შედგა. მიუზიკლის თემა ობამას საპრეზიდენტო კომპანიის სლოგანი იყო: დიახ, ჩვენ შეგვიძლია. მსმენელებმა პრეზიდენტის გმირის მიერ მეუღლისადმი მიძღვნილი სიმღერები და ჰილარი კლინტონთან დუეტიც მოისმინეს. წარმოდგენაში ჯონ მაკეინი და სარა პეილინიც ჩნებიან. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის როლს ჯიმი უილსონი ასრულებს. მიშელ ობამას როლს კი დელა მაილსი. ამერიკის პრეზიდენტის ცხოვრების შესახებ ეს მესამე მიუზიკლია. ობამა ჩემს მეხსიერებაში და ობამა მუსიკალური გასულ წელს ლონდონსა და კენიაში წარმოადგინეს. ინგლისურ გერმანულ ენოვან მიუზიკლში 30 მომღერალი, მსახიობი და მოცეკვავე მონაწილეობს. მუსიკალური ნომრების შინაარსის უმეტესობა პრეზიდენტის 2008 წლის კამპანიის დროინდელ განცხადებებზე აგებული.